ცხოვრობდა ერთ პატარა სოფელში ძალიან ინტერესიანი და ცნობის მოყვარე ადამიანი. მას ზედმეტ სახელად მაძიებელსაც კი უწოდებდნენ. სულ რაღაცას იძიებდა, იგებდა და ინტერესდებოდა. ერთხელაც მაძიებელმა გადაწყვიტა შორეულ გზას გასდგომოდა. ჩემს სოფელში ყველაფერი შევისწავლე უკვე. სად რომელი ქვაგდია და რომელი ხე იზრდება, ისიც კი ვიციო. ეხლა დროა დიდი ქალაქები და სხვა სოფლებიც მოვინახულო და ბევრი ცოდნა შევიძინო. ორი დღე და ღამე იარა მტრიანი გზებით. ღამე ტყეში მაღალი ხის ტოტზე გაატარა. ზევით უფრო უსაფრთხო იყო და თანაც აქედან უახლოესი სოფლებიც გამოჩნდა. აქვე ახლოს ერთი პატარა უცნაური ბორცვაკი მოსჩანდა. გაიღვიძა თუ არა მაძიებელმა, მაშინვე ამ ბორცვაკისკენ გაემართა. რაც უფრო უახლოვდებოდა ბორცვაკს, მით უფრო საინტერესო და ლამაზი ჩანდა ის. უამრავი ჩიტების ჭიკჭიკი ისმოდა გარშემო. ლამაზი და მაღალი ხეები თითქოს ცას ეფერებოდნენო. ყვავილების სურნელი უცნაურ სიმშვიდეს ანიჭებდა აქაურობას. მოგზაურს უცებ გადაავიწყდა კიდევაც, რომ ქალაქისკენ ჰქონდა გზა. გადაწყვიტა ჯერ ამ სილამაზით დავტკბები, კიდევ დავათვალიერებ აქაურობას და მერე ვნახავ ქალაქსო. მაძიებელი ისე ფრთხილად შევიდა ამ ტყეში, თითქოს ეშინოდა ეს სიმშვიდე არ დაერთხო. უცებ შეამჩნია, რომ ხეებს შორის თითქოს სპეციალურად გათვლილი წესის მიხედვით სხვადასხვა ზომის თეთრი ქვები ეწყო. კარგად რომ დააკვირდა, აღმოჩნდა, რომ ქვებზე წარწერებიც იყო გაკეთებული. ადამიანების სახელები ეწერა და მათ გვერდზე რაღაც ციფრები. მაძიებელი ერთი ქვიდან მეორეზე გადადიოდა და თან წარწერებს კითხულობდა. ერთზე ბიჭის სახელის გასწვრივ ეწერა: მან იცოცხლა 8 წელი, 6 თვე, 2 კვირა და 3 დღე. შეწუხდა მოგზაური და ახლა მეორე ქვაზე ამოიკითხა სახელი და ციფრები. მან იცოცხლა 5 წელი, 8 თვე, 3 კვირა და 4 დღე. მიხვდა მაძიებელი, რომ ეს საფლავის ქვები იყო. დამძიმდა და დანაღვლიანდა ციფრების შემოყვი. შეზრწუნებული იყურებოდა გარშემო. დარბოდა ერთი ქვიდან მეორეზე და კითხულობდა განსაკუთრებული სიზუსტით დათვლილი კვირებისა და დღეების რაოდენობას. რა დაწყევლილი ადგილია, რა უბედური და საშინელი ყოფილა ეს ულამაზესი ადგილი. ფიქრობდა მაძიებელი და ცრემლებს ძლივს იკავებდა. უცებ მხარზე ვიღაცის ხელის შეხება იგრძნო. შეშინებული წამოხდა და უცნობი მოხუცი დაინახა. რა მოხდა აქ? რა დაწყევლილი ადგილია, რა მოუვიდათ ამათ? მოუთმელად მიახალა მოხუც მოგზაურმა. გაიღიმა მოხუცმა და უთხრა: დამშვი, არ არის არანაირი წყევლა. ეს ჩვენი ხალხის ძველი ტრადიცია. როცა ბავშვი 15 წლის ხდება, მშობლები პატარა წიგნს ჩუქნიან. ეს წიგნი მთელი ცხოვრება თან უნდა ვატაროთ. ამ მომენტიდან ყოველთვის, როცა ჩვენ ცხოვრებაში ხდება რამე კარგი და სასიხარულო, ან როცა ჩვენ ვაკეთებთ სიკეთეს ან უბრალო კარგ საქმეს, მაშინვე ყველაფერს ამ წიგნში ვწერთ. მარცხნივ თუ რა მოხდა, მარჯვნივ რამდენი ხანი გრძელდებოდა სიხარულის ეს შეგრძნება. როცა ადამიანი კვდება, ამ წიგნს ხსნით და ერთმანეთს უმატებთ სიხარულსა და სიკეთეში გატარებულ წუთებს. ეს ის დროა, რასაც ნამდვილი ცხოვრება ჰქვია. და ის დროც, როცა ჩვენ მართლაც ცხოვრობთ. ჩვენთვის სწორედ ეს წლებია განვლილი სიცოცხლის წლები.